სამი ოქროგო ფასოტელემა ყურებლებო უკვე. აი ამ კაცმა, აი ამ გოლიათმა მოუტანა ჩვენს ქვეყანას სამი. ბოლომდე ხასიათი შეხო. გაბრაზები. კეთები შევაფო დიგა 400 აგე ხედავთ 263 დაძლეულია ჯამში გამოგვივიდა რამდენი 483 კილოგრამი 483 კილოგრამი და ევროპის ჩემპიონობა თავისი სამი ოქროთ თავისი მსოფლიო რეკორდით ევროპის რეკორდით სრული ფურორი სრული ბენეფისი აი გიორგის ემოციები ასანიცის ჩვენი შემადგენლობა უკვე როგორ გულშემატკივრობს ყველა გულშემატკივრობს მთელი საქართველო ეს არის ნამდვილი გმირი დააგვირგვინა ასე ევროპის ჩემპიონატზე ჩვენი სპორტსმენების გამოსვლა ლაშა ტალახაძე